მოგესალმებით, ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი, ჩვენ ვაგრძელებთ მაუწყებლობას, მე თორნიკე ჭერილძე ვარ ამ გადაცემის წამყვანი. დღეს ჩემი სტუმარი არის ბატონი დავით წიქარიშვილი, განათლების მუშაკთა თავისუფალი პროფესიული კავშირი ერთობის ერთ-ერთი ლიდერი და ჩვენ ვისაუბრებთ განათლების სისტემაში არსებულ პრობლემებზე და მიღწევებზე. ბატონ დავით, პირველი შეკითხვა ესეთი მექნება, როგორ ჩაიარა წლევანდელმა სასწავლო წელმა უკვე დასრულდა, შეიძლება ასე ითქვას, უკვე ჩატარდა ბოლოზარი უნივერსიტეტებში, ახლა მთავრდება ასე ვთქვათ, სასწავლო პროცესი და როგორ შეაფასებდით ამ წლევანდელ წელს, თუნდაც გასულ წლებთან შედარებით და რა პერსპექტივებია მომავალში? დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მივესალმები ჩვენს მსმენელს. Შეიძლება წლევანდელ სასწავლო წელს განსაკუთრებულს ვერაფერს ვიტყვი წინა წლებისაგან განსხვავებით და სიახლეც არ იქნება იმის თქმა ჩემგან, რომ განათლების რეფორმა დამარცხდა არა წელს და არა ბატონი ჟაშკინის ხელში, არამედ დამარცხდა მაშინ, როდესაც ეს კურსი აირჩია ჯერ კიდევ ბატონმა ლომაიამ. ეს არის ფაქტი, რომელსაც ვერსად ვერ წაუვალთ. რაც შეეხება წლევანდელ წელს, ქართული განათლების სისტემა, რომელიც უნდა ყოფილიყო ორიენტირებული იმაზე, რომ ახალგაზრდა კაცს მიეღო განათლება ისეთი, რომ ყოფილიყო დაუშვათ კონკურენტუნარიანი, მე ძალიან არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ გავრცელებულია ჩვენს პროპაგანდისტულ მანქანაში ეს სიტყვა, ყოფილიყო კონკურენტუნარიანი დასავლური ღირებულებების, ყოფილიყო კონკურენტუნარიანი დაუშვათ ინგლისის ან ამერიკის ახალგაზრდა კაცისა, რომელიც აბარებდა მსოფლიოს წამყვან უნივერსიტეტში, ასეთი რამ რა თქმა უნდა არ მოხდა. ქართულმა განათლების სისტემამ მთლიანად აიღო იზოლაციონისტური კურსი, მთლიანად გამორიცხა დიალოგი დასავლურ განათლების სისტემებთან და მთლიანად ორიენტირებული გახდა რეპეტიტორზე. ასე რომ ის 8 გამოცდა, რომელიც ამჟამად ჩააბარა ქართველმა აბიტურიენტმა, ამ 8 გამოცდისათვის 8 თუ არა 5 ან 6 რეპეტიტორი დასჭირდა, დაკარგულია კავშირი სკოლასა და უნივერსიტეტს შორის, ანუ რასაც სკოლაში სწავლობ, იმას არ მოითხოვენ მისაღებ გამოცდებზე. დაკეტილია უამრავი სკოლა და მაქვს ინფორმაცია, რომ წელს კიდევ მზადდება შესაძლოა ზაფხულშიც და მინდა საზოგადოებას უთხრა, რომ ამ ზაფხულს უნდა ყველანი გამეცადინებულები ვიყოთ თბილისში, შესაძლოა სექტემბერში აღმოჩნდეს, რომ კიდევ რამდენიმე სკოლა არის გაყიდული, ასე რომ ძალიან ცუდი სურათია და სახეილოს და სასიკეთოს ვერაფერს მოგახსენებთ ამ თემაზე. მე ცოტა გვიან გადაცემის ცოტა ბოლო ნაწილისთვის გადავდები იმ თემას, რაც ეხება თქვათ 8 გამოცდას და ერთიან ეროვნულ გამოცდებს და შეიძლება ითქვას ოპონირებას გაგიწევ ცოტა, რადგან მეორე მხარე არ ზის ჩვენს გადაცემაში და შეგიძლიათ კამათი და გადავიდეთ იმ საკითხზე, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, რომ იხურება სკოლები, წელს ამის ჩვენ ძალიან ბევრი მაგალითი ვიცით, ჩვენს გადაცემაშიც ბევრჯერ გაშუქდა ეს საკითხი, მოდიოდნენ სხვადასხვა სკოლის მასწავლებლები, მათ შექმნეს საკუთარი ორგანიზაციაც კი და სასამართლოში ასაჩივრებდნენ, რამდენიმე პროცესი მოიგეს კიდეც და თუ არსებობს რაიმე პროფკავშირი ან დემოკრატიული რაიმე სტრუქტურა, არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც აშუქებენ ამ ყველაფერს, აწვდიან საერთაშორისო ორგანიზაციებს, ფაქტებს, დოკუმენტებს, რომ დაიხურა სკოლა არაკანონიერად, გათავისუფლდნენ მასწავლებლები არაკანონიერად, ან თუნდაც ეს იყო კანონიერად, მაგრამ რაღაც ხდება ამასთან დაკავშირებით და ინფორმაცია ვრცელდება როგორც ჩვენი ქვეყნის შიგნით, საზოგადოებაში, ასევე გადის საზღვარგარეთ და ანუ ხელმისაწვდომია ყველასთვის. ასეთი ორგანიზაციები ცხადია არსებობს, ღმერთს არ ეკნა რომ არ ყოფილიყო და არის ბუნებრივია, ერთ-ერთი გახლავთ ჩვენი ორგანიზაცია, თქვენი მონამორჩილი წარმომადგენელი ერთობის, მაგრამ ეს არ არის საკმარისად ეფექტური გავრცელების ის საშუალებები, რომელსაც ჩვენ ვფლობთ და ის მექანიზმები, რომლებიც ჩვენ გაგვაჩნია. არ არის ეფექტური არა იმიტომ, რომ ჩვენ არ ვიმოქმედებთ ეფექტურად და ჩვენ ვერ ვაღწევთ ეფექტს, არა, იმიტომ რომ ჩვენ არსენალში არა გვაქვს მიუღებელი ეფექტები NGO სექტორისათვის და დემოკრატიული სტრუქტურებისათვის, ხოლო დემოკრატიული სტრუქტურების ენა ჩვენ მთავრობას არ ესმის, რატომღაც ისე არის, რომ თუ მართლაც ესე იგი აშენებს ჩვენი მთავრობა დემოკრატიას დემოკრატიული სტრუქტურების გარეშე, არავითარი გარანტიები დემოკრატიული სტრუქტურების და NGO სექტორის კონკრეტულად მოქმედებისა არ არსებობს. ნაწილი ამათგან გამოცხადდა რუსეთის აგენტად, ნაწილს ამათგან საერთოდ შეუწყვიტეს დაფინანსება, ნაწილს ამათგან მაგალითად პროფკავშირებში ცენტრალიზებული დაფინანსება რომ იყო და როცა პროფკავშირის წევრი იმ 1%-ს ყოველთვიურად თავის ხელფასიდან ავტომატურად რომ უკავებდნენ, ასეთი რამეც მოისპო შაშანზაფხულში პროფკავშირის წევრობის საწევროს შეკრებისათვის ხალხმა ძალიან სერიოზული ფსიქოლოგიური პრესი და ფსიქოლოგიური დარტყმა მიიღო. ასე რომ
შესაძლებლობები არის საკმაოდ მწირი ამ ეტაპზე სურათი რეალური ეს არის. რაც შეეხება იმას, რომ საზღვარგარეთ გადის ინფორმაცია ცხადია გადის, რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ საზოგადოებაც იყოს საქმის კურსში, ცხადია, ხო თქვენ ობიექტივის წარმომადგენელს ეს საკითხი ბუნებრივია ჩემს უკეთ გესმით, რამდენადაც ყოველდღე გიწევთ ფაქტიურად აი ამ დემოკრატიულ სტრუქტურებთან ურთიერთობა, ობიექტივი ძალიან კარგ საქმეს აკეთებს, ემსახურება ამ მიზანს და ამ საკითხს, მაგრამ არ არის კიდევ ერთხელ გეუბნებით საკმარისი და კარგი განგონე უნდა, ანუ ჩვენმა მთავრობამ ან უნდა მიხვდეს, რომ უნდა შეიქმნას დემოკრატიული სტრუქტურების განვითარებისათვის საჭირო პირობები, ასევე საერთაშორისო საზოგადოება უნდა იყოს დაინტერესებული ამითი, ან მეორე საკითხი ვიქნებით ასე და სიტუაცია უკვე არის ჩიხში, 26 მაისის მერე სხვადასხვა ახალი რეალობა დადგა ამ მიმართულებითაც, სიტუაცია უკვე არის ჩიხში და ამ ჩიხში რამდენი დიდხანს ვიქნებით, იმდენი სულელურ მდგომარეობაში აღმოჩნდებით. ვიდრე 26 მაისზე გადავალთ და შემდეგ კითხვას დაგისვავთ, მე მინდა ჩვენს ინტერნეტ მაყურებელს და რადიო მსმენელს შევახსენო, რომ ეთერშია მედია კავშირი ობიექტივის გადაცემა. ჩვენი გადაცემების თვალყურისდევნება შეგიძლიათ ვებ მისამართზე 3w.objektivi.net და ასევე რადიო სიხშირეზე FM 105 და 0. შეგახსენებთ სტუდიის პირდაპირ ეთერის ნომრებს 14 40 86 18 13 52. თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ და პირდაპირ ეთერში ჩვენ სტუმარს დაუსვათ შეკითხვები. ბატონო დავით, თუ მოუმართავთ თქვენთვის სკოლის მასწავლებლებს, განთავისუფლებულ მასწავლებლებს და რაიმე დადებითი შედეგი თუ დამდგარა მათთვის, თქვენი კავშირისთვის თუ მოუმართავთ? რასაკვირველია, ლაპარაკია ჩვენი კავშირის წევრებზე, ლაპარაკია არა მარტო ჩვენი კავშირის წევრებზე, იმიტომ რომ დღეს არ არის მაღლა ისეთი სიტუაცია, რომ განვასხვაოთ ერთმანეთისაგან, თქვათ, კავშირის წევრი თუ ჩვეულებრივი მასწავლებელი. იყო ასეთი შემთხვევები, რასაკვირველია, არის უამრავი ისეთი შემთხვევა, როცა არაფერი გამოდის, არის ძალიან ბევრი ისეთი შემთხვევა, როცა დადებითი შედეგია, სხვა შორის უკვე ისეთი სიტუაცია, რომ თუნდაც ერთი გადარჩენილი მასწავლებელი ძალიან დიდი პლუსად შეიძლება და ძალიან დიდ აქტივად შეიძლება ჩაიწეროს, იმიტომ რომ უზარმაზარი რეპრესიული მანქანა მუშაობს, საკადრო პოლიტიკას რაც შეეხება, ეს მარტო განათლების სისტემას არ ეხება, მთლიანად მთელი საკადრო პოლიტიკა, რაც დღეს საქართველოში ხორციელდება, არის რეპრესიული აპარატის ნაწილი და არა საკადრო პოლიტიკა. არავინ არ ირჩევა პროფესიონალიზმის ნიშნით, სხვა შორის მორჩილებას და ერთგულებას მოაურევთ ერთმანეთში კიდევ, მორჩილების ნიშნით ირჩევა აბსოლუტური უმეტესობა იმ ხალხის, ვინც თანამდებობებზე ინიშნება, ან უბრალოდ სამსახურში ჩვეულებრივ ასლარიან სამსახურში ხდება მათი მიღება. აი ესეთი სიტუაცია გვაქვს რაღაც შედეგები, ყველა საქმეს ცხადია ვერ მოიგებს, სხვა შორის ახლა მაქვს ერთი ძალიან საინტერესო საქმე, რომელიც ჩემი ინიციატივით მე თვითონ Facebook-ის მეშვეობით მოვძებნე. სრულად შემთხვევით წავაწყდე ქალბატონს, რომელსაც ჰქონდა Facebook-ის პირველ გვერდზე გამოტანილი ესეთი შეკითხვა, რომ მუშაობდი ზნაურში წლების განმავლობაში ერთ-ერთ სოფელში მასწავლებლად 20 წლის სტაჟი დამიკარგეს, იმიტომ რომ ტოლილი და ტოლილების პერიოდში მან ვერ შეძლო შრომის სიგნაკის წამოღება. ამ საკითხზე მე ძალიან დავინტერესდი, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ რამდენიმე 1000 მასწავლებელი არის ესე, რომელსაც პენსიაზე ის დანამატი სტაჟისა, რომელიც უნდა დაემატოს, არ ეძლევა ამ საკითხზე. ძალიან დავინტერესდი, მოკლედ მივმართე განათლების სამინისტროს, მივმართე სხვა შორის ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრს უთხოვე დახმარება ამ თემაზე. განათლების სამინისტრო მიფიქრა 6 თვე, ამ 6 თვის განმავლობაში დასჭირდა დაახლოებით 10 წერილის იქით გაგზავნა და მე 10 წერილის აქეთ გამოგზავნა. სხვა შორის წერილობითი პასუხი ისეთი ნორმალური, რომ არ აგვაქვსო ეს ინფორმაციაო, არ გვაქვს ეს, მაგრამ სიტყვიერად გითხრეს, რომ არ აგვაქვსო. ნუ ამ ეტაპზე ესეა საქმე, მე ძალიან გამომხიარულა ამ ამბავმა, იმიტომ რომ ეს არის სკოლა და არა ბანდფორმირება და არა მეგობრების ჯგუფი და სადაც წევრობა მუდმივი არ არის და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ყოველი წლის დასაწყისში 5 სექტემბრის ფორმა შედგებოდა ხოლმე და მთელი ეს ინფორმაცია რომელ მასწავლებელს რა დატვირთვა ჰქონდა, რამდენ საათზე მუშაობდა და ასე შემდეგ, 5 სექტემბრის ფორმა ყოველწლიურად გროვდებოდა საქართველოს განათლების სამინისტროში. ეხლა არ ვიცი მოძებნა არ უნდათ, არ ვიცი ეზარებათ, არ ვიცი უბრალოდ უნდათ იმისი თქმა რომ თავი დაგვანებეთო, ან შეიძლება პენსია, ეხლა სახელმწიფოს გასამდიდებლად და ჩინოვნიკების გასამდიდებლად ბუნებრივია ამ ხალხის პენსია რაღაცა თანხას წარმოადგენს, ხო? ამ ეტაპზე ასე ვართ გაჩერებულები, იქაური ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის მიერ გაცემული დოკუმენტის ცნობა ამათ არ უნდათ. ამათ თვითონ თავისი ადმინისტრაციულ კანონმდებლობაში შესწორების შეტანა არ უნდათ კიდევ იმისი თქმა, რომ ჩვენ გაგვაჩნია ინფორმაცია, რომ საბჭოთა კავშირის დროს ეს ხალხი აქ მუშაობდა. ანუ როცა პრობლემას მალავს ადამიანი, ეს არის პრობლემის დამალვა, მაგრამ როცა ცდილობს თავი დამალოს და არა პრობლემა
რომელიც არ იმალება და ცდილობს უფრო თვითონ დაემალო იმ პრობლემას, ეს უკვე სირაკლემას პოლიტიკაა და ესე არის გადასული ჩვენი სამინისტროს სირაკლემას პოლიტიკაში. სხვათა შორის ერთი ნიუანსი მინდა გითხრათ კიდევ. წყილი და ჭიანჭველა გავრცელებულია ყველა ბავშვმა იცის ქართველმა როგორც მეგობრული თავდადების ნიმუში, როგორც რამდენი ჯაფა შეიძლება კაც გადახდეს იმისათვის რომ მეგობარი გადაარჩინოს და აი ეს წყილი ჩემთან შედარებით გაცილებით ბედნიერია, იმიტომ რომ ვისთანაც არ მივიდა პირველ რიგში, მაშინვე შეხვდნენ და მოусმინეს, მე ვინც რა შეპირდა ყველაფერი შეუსრულა, არავის არ მოუთხოვებია და მე თამაში არ დაუწყია და ამ წყილი და ჭიანჭველას გმირი ღორიც კი გაცილებით უფრო კაცურად იქცევა, ვიდრე მთელი ჩვენი სისტემის წარმომადგენლები. ვისაუბროთ მთავრობის დაპირებებზე, რომელიც სრულდება ინგლისური ენის მასწავლებლების ჩამოყვანაზე მაქვს საუბარი. მაშინ როდესაც საქართველოს სკოლებიდან თავისუფლდებიან სამსახურს ტოვებენ ქართველი მასწავლებლები, დაიწყო პროგრამა 10,000 უცხოელი მასწავლებელი ინგლისური ენის მასწავლებლის ჩამოყვანა საქართველოში. თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხს, რა შეიძლება ამან გამოიწვიოს მომავალ თაობებში? თუ არის ეს დადებითი ფაქტი იმ კუთხით, რომ ჩვენი მომავალი თაობა გაიცნობს უცხოურ კულტურას, ენას უფრო კარგად შეისწავლის, ის ადამიანები პირიქით საქართველოს გაიცნობენ, რაც თავისთავად ტურისტთან არის დაკავშირებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორ შეფასებას მისცემდით ამ პროექტს, სახელმწიფო პროექტს? დავიწყოთ იმით, რომ რა საჭიროა და რისთვის არის საჭირო დაუშვათ ინგლისურის ცოდნა, ამაზე არავინ არ დაობს, მაგრამ საქართველოს სახელმწიფო ენა არის ქართული და ქართული ენის სტანდარტის შემცირების ხარჯზე დაუშვათ ინგლისურის გაზდა ნამდვილად ვერ მივესალმები, იმიტომ რომ მე კარგად მახსოვს ის პერიოდი, როდესაც ზვიად გამსახურდიამ შესანიშნავად იცოდა რომელ სკოლაში და რომელ დაწესებულებაში იდგა ქართულენოვანი საბეჭდი მანქანები და რამდენი ქართულენოვანი საბეჭდი მანქანა იდგა და რამდენი რუსულენოვანი. თუ რუსული ენის ჩანაცვლება მოხდება ინგლისურით და ამისი ძალიან ბევრი წინაპირობა ჩანს, რა თქმა უნდა, ამას ვერ მივესალმები. რაც შეეხება თვითონ ენის სწავლას და ამ ენის სწავლა უნდა მოხდეს არა იძულებით და მათრახით და ინგლისურის ტესტებს თუ ვერ შეავსებ, ესე იგი დამლაგებლათაც ვერ იმუშავებ ვერსას, თუ ამას უკვე რელიგიური ეთნიური ჩაგრა ქვია მაპატიეთ, ამას უკვე ენობრივი ნიშნის ადამიანის ჩაგრა და შესაძლოა დისკრიმინაცია და სეგრეგაციაც კი დაერქვას ამას, კარგი გააზრება უნდა და საბოლოოდ აღმოჩნდება, რომ საქართველოში ქართველები და ქართულენოვანი მოსახლეობა ვართ ნაციონალური უმცირესობა და მოგვიწევს თავის დაცვა იმავე მეთოდებით, რა მეთოდებითაც იმ პერიოდში თავს იცავენ ნაციონალური უმცირესობები. სხვა შორის ეს საკითხი უკვე დაწყებული არ მინდა ამ თემაზე, ჩვენი გადაცემის თემას არ ეხება და უბრალოდ არ მინდა ამის გამო გავვრცელდე. რაც შეეხება თვითონ ამ ინგლისურის მასწავლებლებს, ამ ხალხის სხვა შორის ერთი-ორი აღმოჩნდა, რომ რაღაცა უცნაური ორიენტაცია ჰქონდათ და არატრადიციული სამეგრელოში იყო ერთი ესეთი ფაქტი. არა მარტო ეს ერთი ფაქტი არა მაქვს ხედულობაში და ძალიან სერიოზული კურიოზების წინაშე აღმოჩნდით ყველანი, სხვა შორის გამაზრზენი და ბინძური ისტორიაც იყო, არ მინდა ახლა ამ თემაზე დავანებოთ ამას თავი, მაგრამ ამ ხალხის პროფესიონალიზმი იწვევს ძალიან სერიოზულ ეჭვს. მე ქართული შემიძლია ვთქვა რომ ვიცი ზედმიწევნით, მაგრამ თამაზ კვაჭანტირაძის ჩატარებულ ლექციასა და ჩემს მიერ წაყვანილ ლექციას შორის მე ვგრძნობ რომ ძალიან დიდი განსხვავება იქნება და აბსოლუტურად ბუნებრივიც არის ეს. ვერავითარ შემთხვევაში მე ვერ ავიღებ ჩემ თავზე რომ არაქართულენოვან ადამიანს, ხო რუსული და ინგლისური საკმაოდ კარგად ვიცი, არაქართულენოვან ადამიანს მე რუსულის წოდრეს ვასწავლო ქართულიან, ინგლისურის წოდრეს ვასწავლო ქართულებს. ენის სწავლება არის აბსოლუტურად სხვა რამ. ჩვენ თუ ქუჩაში მოვაგროვებთ დაუშვათ, აგერ ჩემს უბანში მოვაგროვებთ 50 კაცს და გავგზავნით სადმე ქართულის სასწავლებლად, შეიძლება კიდე თბილისური ქუჩური ვიღაცა მისწავლოს რაღაც დონეზე, მაგრამ რაც შეეხება ქართულის ცოდნაზე, ენის ცოდნა სხვა რამ არის რა. ეს ხალხი ვერ აკმაყოფილებს ელემენტარულ მოთხოვნებს. სხვა შორის ძალიან ხშირად თვითონვე ამბობენ, რომ ჩვენ არ ვიცით გრამატიკის ფორმებს ჩვენ მოგვეკითხებით, ინგლისური გრამატიკა რასაკვირველია ძალიან რთულია, იმიტომ რომ რამდენიმე ურთიერთდაუკავშირებელი ენისაგან საბოლოოდ ერთიან ენად ჩამოყალიბდა ინგლისური და რაღაც ერთიან სისტემაში თანმიმდევრულობის კუთხით ბოლომდე თუ არ ვხდები დღესაც ვერ არის მოყვანილი, იმიტომ რომ აგერ კანადური ინგლისური ისე განსხვავდება ამერიკული ინგლისურისაგან, რომ ძალიან მალე შეიძლება ითქვას, რომ კანადისა და ბავშვი ინდოეთის ინგლისური ეს ორი სხვადასხვა ენა იქნება ძალიან მალე, არ დაჭირდება ამას 100 წელი. თვითონ დიდი ბრიტანეთის ინგლისურიც განსხვავდება. რასაკვირველია, მაგას ვამბობ რა, ხო და
ესეც ბუნებრივია, ახლა ერთენოვანი მსოფლიო ვერასოდეს ვერ იქნება. კი, რომელიღაცა ენები მოკტრე, მის ადგილას ინგლისური შევიდა, მაგრამ ეს ინგლისური იმდენად დაშორდა თავის დედა ინგლისურს, რომ უკვე დამოუკიდებელ ენაზე არის მეთქი ლაპარაკი. ეს ფილოსოფიურ საკითხი მოდი ამას თავი დავანებოთ და რა თუ ვინმეს მართლა სჭირდებოდა ინგლისური სწავლა ახალგაზრდობისათვის, ასეთ შემთხვევაში სულ სხვა პროგრამა იყო მოსაფიქრებელი, სულ სხვა რამ იყო საჭირო, ვერავითარ კრიტიკას ვერ უძლებს ამ ხალხის ვერ ჩამოყვანა, ვერც მათი აქ ცხოვრების და ამ ხალხის როლი მოკლედ ქართულ განათლების სისტემაში აბსოლუტურად არ ჩანს. რაც შეეხება ქართველი მასწავლებლის წასვლას სკოლიდან, ჩვეულებრივი ამბავი არის ეს, იმიტომ რომ პროფესიონალებს ძალიან უჭირს ამჟამად სკოლაში გაჩერება. და არა მარტო სკოლაში, სხვათა შორის პროფესიონალის ადგილი ამჟამად არის უფრო ქუჩაში და უფრო ვთქვათ მიტინგზე, შესაძლოა სახლში, ნაწილი თვლის რო სასაფლაოზე. არიან ისეთები, ვინც პროფესიონალებს ჩარეცხილებს ეძახის. კოსტას სახელს არ დავასახელებ, ყველა მიცის, ასე რომ ეს ნაწილი ცხადია, ცალკე საუბრის თემაა, მაგრამ რაც შეეხება იმ ამბავს, რომ თავრობის დაპირება და დაპირებების სრულდება, მე მინდა ერთი ჟურნალისტურად მოძველებული თემა გაგახსენოთ, უბრალოდ პროპაგანდისტურად მოძველებული თემა გაგახსენოთ, რომ სკოლების დახურვის დროს წავიდა საშინელი პროპაგანდა, რომ ყვითელი ავტობუსები შემოვიდა და ეს ავტობუსები იქნება სასკოლო ავტობუსებიო. ძალიან მინდა ვინმე მომხდარინოს ერთი მაინც თუ დადის ესეთი ავტობუსი საქართველოს მასშტაბით. ბატონ დავით სტუმარი არის, ჩვენ ზარია ეთერში. გისმენთ, დიახ, პირდაპირ ეთერში ხართ. ალო, გამარჯობა. გამარჯობათ. კითხვა მაქვს სტუმართან. დიახ, ბრძანეთ. შეიძლება მოყვეს აი რუსეთში 36 მაინც როგორ დაფრინავდა ეგ ისტორია. მე მგონი სრულიად უადგილო შეკითხვა იყო ჩვენს მითხარით რა იყო? შეუძლია თუ არა მოყვეს, როგორ დაფრინავდა რუსეთში 37 მანეთადო, ესეც შეკითხვა დასვა ჩვენმა რადიო მსმენელმა და ვფიქრობ, რომ სრულიად უაზრო და უადგილო იყო ჩვენს გადაცემაში ეს შეკითხვა. არა, სხვა შორის მე გეტყვით, ანუ მე ეს შეკითხვა გავიგე ასეთნაირად. ხლა მე დავფრინავდი თუ არ დავფრინავდი რუსეთში ვარ ერთიურჯერ ამყოფი კი ახალგაზრდობაში, ისე სხვა შორის კარგი 25 წელი არაც მე რუსეთში არ ყოფილ ვარ. რაც შეეხება იმ ნაწილს, რომ სოციალური პრობლემები დგას და ამ სოციალურ პრობლემების წინაშე უძლური არის ჩვენი განათლების სისტემა, არ აღმოჩნდა ადაპტუნარიანი თუ აღმოჩნდა, ეს უკვე ცალკე თემაა და განათლებას მე პირადად არ ვთვლი, რომ ეს არის სოციალური საკითხი. განათლების პრობლემა თანაბრადაც უხებს იმ ადამიანსაც, ვინც მილიონერია დაუშვათ და უნდა რომ მისმა შვილმა სადღაც უცხოეთში ისწავლოს, მაგრამ არ აქვს იმისი სურვილი, რომ მოწყდეს თავის საკუთარ მეგობრებს, აქაურ მეგობრებს. და აწუხებს იმ ადამიანსაც, რომელსაც არ აქვს შვილისთვის ელემენტარულად სახელმძღვანელოს და ფეხსაცმლის საყიდელი ფული. ასე რომ ეს ნაციონალური პრობლემა არის და არა სოციალური. ბატონ დავით, მანდატურების საკითხს მინდა შევეხო, ესეც ასე ვთქვათ, ახალი დანერგილი რეალობა არის ჩვენ სკოლებში და იყო ამაზე უამრავი მითქმა მოთქმა გამოჩნდნენ ადამიანები, რომლებიც ამბობდნენ, რომ სახელმწიფოს სურს, მთავრობას სურს, რომ სკოლა გახადოს ციხის მსგავსი დაწესებულება და ამით ახალგაზრდას არ ეძლევა საშუალება განვითარდეს როგორც თავისუფალი საზოგადოების წევრი. გამოჩნდნენ ადამიანები, ადამიანთა ჯგუფი, რომელიც ამბობდა, რომ პირიქით ეს შეამცირებს სკოლებში დანაშაულებების რიცხვს. თქვენ როგორი შეხედულება და პოზიცია გაქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით? სკოლაში დანაშაულის რიცხვის შემცირება და სტატისტიკის შემცირებას ძალიან სერიოზული კომპლექსური კვლევა ჭირდება სხვათა შორის. თუ სკოლაში გვინდა რომ არ იყოს დანაშაული, ასეთ შემთხვევაში უნდა შევიყვანოთ არა სადამჟღერო აპარატის ნაწილი, ანუ მანდატური და ფორმიანი კაცი, რომელიც გარკვეული პერიოდულობით თანამშრომლობს პოლიციასთან და ასე შემდეგ, არამედ უნდა შევიყვანოთ ფსიქოლოგი. უნდა შევიყვანოთ მოძღვარი სხვათა შორის, იმიტომ რომ მოძღვარს ბავშვთან კონტაქტი უნდა კონდეს არა კოლონიაში, სადაც მან უკვე ჩაიდინა დანაშაული და სადაც ის მონანიების დაწესებულებაშია, თუმცა ყველას დაავიწყდა უკვე რომ ციხე და კოლონია არის მონანიების დაწესებულება, არამედ ჯობია მაშინ, როდესაც ბავშვი დააპირებს არასრულწლოვანი რაღაცა დანაშაულის ჩადენას, ჯობია რომ მივიდეს თავის მოძღვართან და იქნება და იმ ერთმა აღსარებამ, იქნება და იმ ერთმა საუბარმა მოძღვართან ამ ბავშვს გადააფიქრებინოს და გზას კი არ აცდეს ნორმალურ ადამიანებს ჩამოყალიბდეს. მე უამრავი მეგობარი მყავს სხვა შორის ისეთ უბანში გავიზარდე, რომლებიც ახალგაზრდობაში საკმაოდ ძელქი ბავშვები იყვნენ რბილად რო ვთქვათ, მაგრამ დღეს არიან აბსოლუტურად ნორმალური ჯანსაღი ოჯახის მამები და გადაყოლილები ოჯახზე და თავისი ცხოვრებაში ამ ცხოვრების მიხედვით მოკლედ რა სოციალური ფონიც არის ამ თემაზე ეს ხალხი ჩვენივრად გნობს თავს.
ყოველ შემთხვევაში აი ეს გააკეთა ჩვენი სკოლის მასწავლებლებმა, ეს გააკეთა ჩვენი სკოლის მაშინდელი სკოლის ფსიქოლოგებმა და იყო ეს დამოკიდებულება. მე პირადად სკოლა ისე დავამთავრე, ფორმიანი კაცი და პოლიციელი, სულ რამდენჯერ მილიცია იყო. მაშინ სულ რამდენჯერმე მყავს ნანახი სკოლაში მოსული. რაიკომის დივანი არ ერეოდა სკოლის საქმეში, სკოლა იყო ცალკე სახელმწიფო, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირსაც კი ესმოდა, რომ არსებობდა დამოკიდებულება შეუძლებელია ურთიერთობაზე თუ არ არის სასწავლო პროცესი დამყარებული და მასწავლებელსა და მოწაფეს შორის თუ არ არსებობს ურთიერთობა და ურთიერთგაგება, იქ სასწავლო პროცესი ვერ იქნება და როდესაც მე და თქვენ ვზივართ აქ და გაუშვათ კამერა არის მოჩერებული და იმ კამერიდან კიდე თოფიანი კაცი მიყურებს, რომელმაც შეიძლება ათასობით მაყურებლის წინაშე გამოვდივართ, ხო? მაგრამ აი რო ვიცოდე რომ იქ თოფიანი კაცი არის მოჩერებული, რომელმაც შეიძლება მე ამის გამო დავუშვათ იქ პატრულში დამასმინოს, სადღაცა ბეზღი დასწეროს მასწავლებელზე და ასე შემდეგ. ბუნებრივია რომ გამიშტება ერთგვარი მორიდება, ერთგვარი შეიძლება ეს კომპლექსშიც გადავიდეს და ახალგაზრდა გაცილებით უფრო ფაქიზი ორგანიზმია ვიდრე მე და თქვენ. კიდევ შეკითხვა როგორ ხედავთ? გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? ალბათ მე მაინტერესებს ეს თქვენი სტუმარი რუსეთის აგენტურა ეს უმგავრი და ორო სადაა დამალული და ორთავიანი არწივი სადაა მე მგონი ეს ადამიანი სხვა გადაცემას უსმენს, შეიძლება ესეც ითქვას. რა ვიცი რა მოგახსენოთ ახლა. Education International საქართველოში ყავს ორი წევრი. ერთ განათლების პროფკავშირს Education International არის მსოფლიოში ყველაზე დიდი პროფკავშირული გაერთიანება. და საქართველოში ყავს ორი წევრი, ერთში 100,000 კაცია და ხელმძღვანელობს მაია კობახიძე, ქალბატონი, მეორეში არის 1000 წევრი და ხელმძღვანელობს ქალბატონი დოდო ცერცოაძე, იმ მეორეს წარმოვადგენ პირადად მე და რატომ უნდა წავსულიყავით Education International-ის წევრები, რატომ უნდა გამختارიყავით და არ უნდა გამختارიყავით დაუშვათ რუსეთის რომელიღაცა კონფედერაციის წევრი იმ შემთხვევაში თუ ორთავიანი არწივი მიდევს ჯიბეში და ორთავიანი არწივის დანახვაზე და ხსენებაზე კი შურიკა მახსენდება ხოლმე და ბჭიჭკუ ჟალკა გამოთქმა და რა გითხრათ ახლა ჩემი დამოკიდებულება არის ასეთი წინააღმდეგი ვარ კარგი დამოკიდებულებისა რუსეთთან წინააღმდეგი ვარ ცუდი დამოკიდებულებისა რუსეთთან მომხრე ვარ რაციონალური დამოკიდებულებისა რუსეთთან და იმას კი გეტყვით რომ ჩვენი მთავრობისა და ჩვენი არა მარტო განათლების არამედ ზოგადად პოლიტიკამ იქამდე მიგვიყვანა რომ რუსეთის პოზიციები გაცილებით გამყარდა საქართველოში ვიდრე იყო თქვა 10-20 წლის წინ ეს არის ფაქტი და ძალიან მწუხარ ამას სხვათა შორის რაც შეეხება კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ რომელ ჯიბეში მიდევს ორთავიანი არწივი რა მოგახსენოთ ორთავიანი არწივი არც ერთ ჯიბეში არ მიდევს და ფიც ნამდვილად ვერ დავიწყე კარგით ბატონ დავით თქვენ ახსენეთ რომ სკოლაში მანდატურების ნაცვლად უპრიანი იქნება შეიყვანონ მოძღვარი და ფსიქოლოგი მოძღვრის ხსენება ხო არ გამოიწვევს თქვათ საქართველოს ჩვენ ვიცით მრავალი ეთნიკური და რელიგიური ნიშნის მოსახლეობა ყავს ხო არ გამოიწვევს რაღაც საუბრებს რომ მიმდინარეობს რელიგიური ან ეთნიკური ჩაგვრა ამ ადამიანების და თუ კი შევა თქვათ სხვა რელიგიის წარმომადგენელი სხვა რელიგიის მოძღვარი ასე თქვათ ქადაგებელი სკოლაში როგორ შეიძლება სახელმწიფომ ეს დაარეგულიროს ვიცით თქვენ ჩვენ კონკორდატი ვთქვათ მაგრამ არის თუ არა რაიმე სხვა ოფიციალური დოკუმენტი რომლითაც შეიძლება ეს მოხდეს და დარეგულირდეს სკოლებში შეიძლება ამ დოკუმენტის მიღება არავითარ სერიოზულ პრობლემასთან არ არის დაკავშირებული მე ძალიან მეეჭვება რომ დიდი აუზაური მოყვეს ამას ანუ გული გაუწყდეს ახლა 26 მაისს რაც მოხდა დაუშვათ ამაზე უფრო საშინელი ნამდვილად არ იქნება იმ დოკუმენტის მიღება რომელიც გამოაწესრიგებს სკოლაში მოძღვრის ინსტიტუტის არსებობას და იმ ფარგლებს განსაზღვრავს რომელშიც მოძღვარს შეუძლია იურთიერთოს ან ითანამშრომლოს მოსწავლესთან. მეორე სკოლის დირექტორი იქნება თუ მასწავლებელი ძალიან ხშირად და ძალიან ბევრი რამ ხდება სკოლაში ისეთი ვიღაცას ვიღაცა უყვარს, ხანდახან ჩხუბი ხდება, ხან რაღაცა დაჭიმულობა არის სკოლებში. სხვათა შორის ძალიან ბევრი კრიმინალური ფონი ძალიან დაამძიმა, იმანო დახურული სკოლებიდან ბავშვები გადავიდნენ მოსწავლეები სხვა სკოლებში და ახალმა სკოლებმა და ახალმა კოლექტივებმა, ახალმა სამეგობრომ ეს ბავშვები ძალიან მძიმედ მიიღო. ახლა დასრული ხალხი ვართ და კაცწოლი რომ მოყავს იმ წოლის ნათესავები ძალიან კრიტიკულად არიან ხოლმე ხშირად განწყობილები ქალი რო თხოვდება იმას კიდე თავისი პრობლემები აქვს და ახალ ჯგუფში ახალი ადამიანის ჩართვა ბუნებრივია რაღაც პრობლემა იყო და სერიოზულად გაზარდა ამან იმ პერიოდში კრიმინალური ფონი ეგ პრობლემა სხვა შორის დღესაც არ არის მოხსნილი და
მოძღვარი და თუ იკონტაქტებს მოწაფესთან ამაში მე რა ვიცი რა მოგახსენოთ ვერც ერთი იურისტი ვერ მეტყვის ახლა ეს თქვენთან საკამათო თემა ბუნებრივი არ არის მაგრამ ვერც ერთი იურისტი ვერ მეტყვის მსოფლიოში ძალიან ბევრი ქვეყნის კანონმდებლობა არის ისეთი სადაც თავისი საკუთარი ნაციონალური რელიგიის განსაკუთრებულობაზე საუბრობენ ეს არავის არ უყვირს არავინ ამის გულისთვის ვენებს არ იჭრის და არავინ არ თulis რომ მრავალეთნიურობა თუ მრავალრელიგიურობა ამის გამო არის მომსპარი ინდოეთში ყველა შტატს აქვს უფლება იქ არის რამოდენიმე ნაციონალური რაც არის ხოლო სექტებს რაც შეეხება სექტების ადგილი აქვს იგივე სიტუაციას ჩვენ თუ აქ მოვაწყობთ რაც არის დაუშვათ საფრანგეთში რაც არის იტალიაში მე ძალიან არ გამიკვირდება რაც შეეხება იმას რომ რაღაც საერთაშორისო სტანდარტებზე და აბსტრაქტულ თემებზე არის საუბარი ეს სტანდარტი ჩემთვის გაუგებარია მაგრამ შეგვიძლია გადავხედოთ კანონმდებლობას როგორ ეწყობა არავითარი პრობლემა აქ არ არის და ბუნებრივი არის რომ თუ კონსულტაციას გაივლის დაუშვათ მასწავლებელი მოძღვართან არა მარტო მოსწავლე თუ მოძღვარი სკოლის ცხოვრებაში რაღაც ფორმით იქნება ჩართული ამით სკოლა მხოლოდ მოიგებს კარგით უნივერსიტეტის გაერთიანებებზე მინდა ვისაუბროთ ვიცით რომ ივანე ჯავახიშვილის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს და ილიას უნივერსიტეტს შეუერთდა კერძო სასწავლებლების რიგი ნაწილი თქვენი პოზიცია მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით და შემდეგ 26 მაისზე ვისაუბროთ რამდენჯერმე ახსენეთ ჩვენს გადაცემაში უკვე ეს თარიღი კი ბატონო რაც შეეხება ამ უნივერსიტეტების გაერთიანებას თვითონ თავისთავად კერძო სექტორის მიმართ დამოკიდებულება რა იყო მთავრობისა ეგ საკითხი კარგად აგვაქვს გასაანალიზებელი დინამიკას უნდა გადავხედოთ რა პირველი იყო ის რომ ჯერ თითქოს და აკრედიტაცია უნდა ჩატარებულიყო ამ უმაღლესი სასწავლებლების დაიწყო ეს აკრედიტაცია, მაგრამ აკრედიტაცია ცოტა უცნაური ფორმით დაიწყო. არავითარი დოკუმენტი იმისა, რომ ლოგიკური იქნებოდა, რომ აკრედიტაციისთვის ყოფილიყო რაღაც დოკუმენტი, თქვათ, რომ ამდენ მოწაფეზე საჭიროა ეს აპარატურა და საჭიროა ამ განათლების დაუშვათ მასწავლებელი, ფართობი და ასე შემდეგ. არა, ჯერ ჩამოუარეს შეისწავლეს სიტუაცია, ამის შემდეგ გამოსცეს დოკუმენტი, რომელიც შეუსაბამეს აქეთ პირიქით და არასასურველი უმაღლეს სასწავლებლები დაკეტეს, სასურველები დაიტოვეს. ამ სასურველსა და არასასურველს შორის არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რომ თუ არსებობს დაუშვათ კერძო სექტორი და არსებობს სახელმწიფო სექტორი, ასეთ შემთხვევაში არსებობს ახლა სიტყვა კონკურენცია არ მინდა ვეხმარო, მაგრამ დიალოგი მიდის ამათ შორის, ანუ არის რაღაცა თემები, სადაც დაუშვათ რაღაც ახალი სპეციალობა გამოჩნდა, დაუშვათ ტორფის მოპოვების სპეციალისტი არის საჭირო, ახლა ვიდრე ტორფის მოპოვების სპეციალისტი შემოვიყვანოთ თურქეთიდან, ну რეალურად ჩვენი სპეციალისტები შემოყავს თურქეთიდან და ქართველ სპეციალისტებს არავინ არაფერს არ ეკითხება და არავინ არაფერს არ ეუბნება, ხო? ეს ტორფის მოპოვების სპეციალისტების გამოშვებას არ დაიწყებს დაუშვათ სანამ ჯავახიშვილის უნივერსიტეტი დაიწყებს, მაგრამ რომელიღაცა კერძო სასწავლებელი აუგებს ალღოს და ის დაიწყებს, მაგრამ ფუნდამენტურ მეცნიერებებში უკვე დაუშვათ სახელმწიფო უნივერსიტეტებს უპირობო უპირატესობა აქვს, ხო? ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში და ნებისმიერ ცივილიზებულ ქვეყანაში კერძო სექტორსა და სახელმწიფო სექტორს შორის მიმდინარეობს ერთგვარი დიალოგი, არის რაღაც დამოკიდებულება ისეთი, რომ ეს თანამშრომლობა სასარგებლო არის ორივე მხარისათვის. აქ მოხდა აბსოლუტურად ყველაფერი დაექვემდებარა პროპაგანდას ყველაფერი დაექვემდებარა რა ნაციონალური მოძრაობის თავისებურებებს უნივერსიტეტებს შორის დიალოგი არა მარტო ადგილობრივ დონეზე, არამედ საერთაშორისო დონეზე არ არსებობს და მიმდინარეობს ის პროცესი, რაც იყო აბსოლუტურად ლოგიკური, რომ ეს უნივერსიტეტის განათლების მიცემის ორგანოდან გადაიქცა პროპაგანდის ორგანოდ, ასე ვთქვათ და ხალხის იდეოლოგიური დამუშავების ორგანოდ, ამ იდეოლოგიას და პროპაგანდას ექვემდებარება ყველაფერი, არ იძლევა ეს უნივერსიტეტი იმ განათლებას, რომელიც უნდა მისცეს და ჩვენი უნივერსიტეტის სამაგისტრო დამთავრებული ახალგაზრდა რამდენად შეძლებს დაუშვათ მუშაობის დაწყებას მსოფლიოს რომელიმე ქვეყნის იურიდიულ ფირმაში, მსოფლიოს რომელიმე ქვეყნის მით უმეტეს აღარაფერს ვლაპარაკობ ტექნიკურ საკითხზე. ტექნიკურ განათლებას არავითარი ყურადღება არ ექცევა. ჯერ სკოლა ვერ გასცდა ფსიქოლოგიურად და აზრობრივად საბჭოთა სკოლას, ახალი სახელმძღვანელოები, ახალი სტანდარტები, ახალი პროგრამები მთლიანად იმ გარემოცვაში და იმ ორბიტაში ტრიალებს, რაშიც ტრიალებდით 85 წელს როცა მე დავამთავრე სკოლა, არც ერთი ნაბიჯი წინ არ არის გადადგმული, პირიქით ნაბიჯი ძალიან ბევრი არის უკან გადადგმული. და უმაღლეს სასწავლებლებში ზუსტად იგივე სიტუაცია, ისევ აზრობრივად იქ ვარ ჩარჩენილები, არავითარი წინსვლა, არავის არ უფიქრია წასულიყო საზღვარგარეთ და დაუშვათ სოფლიოს რომელიმე წამყვანი უნივერსიტეტის დასრულებული პროგრამა, უყვედებული და გამზადებული პროგრამა და ეს არსებობს ესეთი პროგრამა, ეყიდა ჩამოეტანა და აქ დაეწყო სწავლება, არა. რატომ? იმიტომ რომ არავის არ ჭირდებოდა განათლების წინსვლა, არავის არ ჭირდებოდა განათლების
გათანამედროვეობა არავის არ ჭირდებოდა, რომ ეს განათლება თანამედროვე მოთხოვნებთან ყოფილიყო კავშირში, ერთადერთი იყო, რომ ამ განათლებიდან დიდი ფული შოვნა შეიძლება ამ განათლების გაიაფების გზით და აი აქამდე მივედით. აი ეს არის პასუხი და ყველაფერი რაც ხდება ამ მიმართულებით ექვემდებარება ერთადერთ რაღაცას, ეს არის გაიაფება. თუმცა ფასები გაძვირდა უმაღლეს სასწავლებლებში 1 წლის წინ. გასაკვირველია, ახლა მთავრობა ძალიან ჭირდება ფული, ჩვენზე მეტად ჭირდება. ჩვეულებრივი ამბავია რომ გაძვირდა. 26 მაისზე მინდა ისაუბროთ. როგორ რა შეიძლება ამის მერე თქვენ სასწავლო პროცესთან დაკავშირებით და რამდენიმე კონტექსტში ახსენეთ ეს თარიღი, როგორი რეალობა დადგება 26 მაისის შემდეგ ზოგადად ჩვენს ქვეყანაში და შემდეგ განათლების სისტემაში. ეს ჩემი პირველი საჯარო ეთერია 26 მაისის შემდეგ, ამიტომ მინდა სამძიმარი უთხრა გარდაცვლილების ოჯახის წევრებს და გასაკვირველია მე უერთდები იმ პროტესტს, პასიურსაც და აქტიურსაც, რომელიც გაჩნდა საზოგადოებაში ამ თარიღის შემდეგ. 26 მაისის შემდეგ დადგა ახალი რეალობა, მთლიანად ქვეყანაში ბუნებრივია და ეს რეალობაც ხადია ყველა მიმართულებით აისახება, არ მინდა კონკრეტულად განათლებას საკითხზე გადავიდეთ საბოლოოდ. ერთადერთი რამის თქვა მინდა, რომ ძალიან მაინტერესებს კანონი, ახლა ამბობენ, რომ მოხდა 26 მაისს დარბევა დაუშვათ და მოხდა რაღაც საერთაშორისო და უიმედედა და მეუბნებიან 62 წელში ეს მოხდა ზიმბაბვეში და 42-ში ეს მოხდა ამერიკაში. ესაზღვრა სადღაც მართლაც მოხდა ეს ვერა ვერაფერს ვერ გეტყვით. მე მაინტერესებს რომელი ქვეყნის რომელი კანონმდებლობის ფარგლებში მოხდა ეს ამ შემთხვევაში ვლაპარაკობ როგორც იურისტი. იმიტომ რომ სახეზეა დაკავება უკანონო, სახეზეა უკანონო დაკავებულების წამება, სახეზეა მკვლელობის მცდელობა, სახეზეა მკვლელობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და თუ 13 წლის განსაკუთრებამ ჩაიდინა ესეთი დანაშაული, რომ ამის გულისთვის მას ეკუთვნოდა 10 წელზე მეტი, იქ ძალიან მაინტერესებს ეს ადამიანები, ვინც მივიდნენ და მომიტინგეები დაარბიეს, რომელი კანონის და რომელი კანონმდებლობის ფარგლებში მოქმედებდნენ. სხვა შორის აქ ერთი პარალელი მინდა გავავლო, შაშკინის ერთი პერიოდი წყალი ქონდა შეყენებული და მოხსნას აპირებდნენ და სრულიად მოულოდნელად ატყდა ერთი აუზაური, რომ რას ქვია შაშკინი მოხსნა და დაასახელეს რამდენიმე ადამიანი, რომელიც შაშკინზე მართლაც უარესი შესაძლოა აღმოჩენილიყო მინისტრად და აი იმას დავნიშნავთო და სხვა შორის საზოგადოებამ ეს მიიღო გულთან ახლოს და რაღაცნაირად ეს საუბრები და შაშკინის წინააღმდეგ მოწყობილი სხვა შორის სერიოზულ ბლოკთანაც ჰქონდა საქმე და სერიოზულ ინტრიგასთანაც ჰქონდა საქმე, ეს ნელ-ნელა მოისმა. 26-ის შემდეგ დადგა საკითხი ვანოს საკითხი დადგა ძალიან მძაფრად, რასაკვირველია კულუარებშიც და ღიათაც ზუსტად იგივე მეთოდით პროპაგანდამ დაიწყო საუბარი, რომ თუ ვანოს მოხსნიან, მის ადგილას შეიძლება გადმოიყვანონ ისეთი კაცი, აღარ მინდა ეხლა იმათი გვარების დასახელება, რომ იმათ ისე ვანო ჯობია და ვანომ შეინარჩუნა ადგილი. საინფორმაციო ველში ორიენტირება თუ არ ვისწავლეთ, ჩემო კარგებო, არაფერი არ გამოვამსაქმეთ. გადაცემის პოლიტიკაზე მინდა ვისაუბრო. წელს რამდენჯერმე სხვადასხვა ძალიან ცნობილ და ყურებად, ასე ვთქვათ, თვალყურის დევნებად გადაცემებში გაკეთდა ესეთი სიუჟეტები, სადაც ქუჩაში გამოკითხულ ახალგაზრდების უმეტესობამ არ იცოდნენ საქართველოს დიდი წინაპრები, უნივერსიტეტის დამაარსებელი, საქართველოს მეფეები, დიდი მწერლები, არ იცოდნენ როდის მოღვაწეობდნენ, რას აკეთებდნენ ჩვენი ქვეყნისთვის და ისეთი სურათი შეიქმნა საზოგადოებისთვის, რომ მოდის მომავალი თაობა, რომელმაც საერთოდ არ იცის ჩვენი ქვეყნის ისტორია, კულტურა, ტრადიციები, რა ემსახურება ეს პოლიტიკა, მით უმეტეს შეიძლება ვიფიქროთ, რომ სახელმწიფოს მედიას უფრო უნდა აწყობდეს წარმოაჩინოს ის ადამიანები, რომლებმაც პირიქით ეს ყველაფერი ძალიან კარგად იციან და დიდი მიღწევები აქვთ როგორც ჩვენს ქვეყანაში, ასევე საზღვარგარეთ თავის ასაკის შესაბამისად, მაგრამ რატომღაც პირიქით ხდებოდა მთელი წლევანდელი წლის განმავლობაში. თქვენ რას უკავშირებთ ამ საკითხს? ეს პროპაგანდის ნაწილია, ანუ განათლება საქართველოში არსებობს ორნაირი. ერთი არის ის განათლება, რომელიც საქართველოში არსებობს და მეორე არის მისი ტელევარიანტი და მისი პროპაგანდისტული სახე, რომლის შექმნაც უნდათ. ანუ როცა გაიგეს, რომ თქვა ჟურნალისტი შედიოდა სკოლაში და ინფორმაცია იქიდან გამოქონდა, შეიყვანეს მანდატური, ახლა პრობლემა დარჩა პრობლემაც, ამაგეროთ ჟურნალისტი და საზოგადოება არ იღებს ამ ინფორმაციას, ან იღებს ინდივიდუალურად და გონია, რომ მარტო მისი შვილი არის დებილი. სინამდვილეში ეს ყველაფერი არის განათლების რეფორმის შედეგი. სხვა შორის ძალიან მომწონს, რომ
გამოდიან მართლაც და გამოკითხვა ხდება როგორც წესი უნივერსიტეტის კიბეებზე, როგორც წესი ხდება ის ადგილებში, სადაც აი ამ ახალგაზრდების გამოკითხვა, სადაც ბოლოს და ბოლოს ახლა უნივერსიტეტის კიბეზე რა გინდა, ან თვითონ ხარ სტუდენტი და ან მეგობარი ყავს ხო სტუდენტი. გამოკითხვა ხდება ასეთ ადგილებში, მაგრამ რატომღაც არავის არ უნდა იმის თქმა, რომ აი ჩვენი განათლების რეფორმის შედეგი, რომ აი ეს ბავშვები არიან ესეთი განათლების დონის. არ არის მარტო ამაში საქმე, სხვა შორის ძალიან ბევრი ისეთი თემა არის, ამ ბავშვებმა თქვათ, ვინ დაწერა შემოკარგო ქვეყანა. მე მეეჭება სხვა შორის რომ საქართველოში მოიძებნოს ისეთი ახალგაზრდა, არ ვიცი ამ ახალგაზრდებს ფულს აძლევენ, არ ვიცი, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრს ვკითხე, მათ შორის სერიოზულად რო ვთვლიდი, რომ არ უნდა ცოდნოდათ და აი ქუჩაში დარჩენილ ბავშვებს და ქუჩაში დარჩენილი ოჯახების შვილებს და ძალიან ბევრმა ძალიან კარგად იცის სხვა შორის. მაგრამ მეორე საკითხია რომ რატომ არ უნდათ იმისი თქმა რომ ეს არის განათლების რეფორმის შედეგი აქ ჩვენ უკვე სერიოზულ დასკვნებამდე მივალ და ძალიან შორს წავალ და არ გვინდა რომ ეს ძალიან შორს წავიდეთ მაგრამ ჩანს რომ ეს გაურება ის რომ რეალობა არის ერთი და თანაც ამაში რომ განათლების სამინისტროს მინუსებს ვერ ხედავთ ეს გაურება ძალიან ცუდია და როცა გადადიხარ კაცი თვითმოტყუებაზე როცა თვითსტაგონება დაარქვი კიდე თვითგიპნოზი დაარქვი რაც გინდა ის დაარქვი როცა საკუთარ თავს უმტკიცებ რომ ძალიან მაგარი ხარ და ძალიან კარგი შედეგები გაქვს ფსიქოლოგიურად ამას კაცი ძალიან ცუდ შედეგებამდე მიყავს ზოგი ფსიქიატრიულში ხდება ზოგი თვითმკვლელობით ამთავრებს და ასე შემდეგ და არ გვინდა რა გვინდა ახლა პრობლემების დამალვა არ გვინდა თავის დამალვა მით უბედეს არ გვინდა და მივხვდეთ ვიფიქროთ იმაზე რა უშველოდ თუ უშველოდ და თუ გვინდა შველა და თუ არ გვინდა შველა ესეც თქვათ პირდაპირ და ბოლო კითხვა მინდა დავსვა ერთიანი ეროვნულ გამოცდებსა და საატესტატო გამოცდებთან დაკავშირებით, რომელიც ეს უკანასკნელი რამდენიმე დღის წინ დასრულდა და 6000-მდე მოსწავლემ ვერ აიღო ატესტატი, უმეტესობამ რა თქმა უნდა ჩააბარა და გაიარა გამოცდები. პირველად ჩატარდა საატესტატო გამოცდები საქართველოში კომპიუტერიზებული იყო და ერთიანი ეროვნული გამოცდები უკვე წლების მანძილზე მიმდინარეობს. თქვენ თუ ემხრობით ამ რეფორმას, რა დადებიც და რა უარყოფით ხედავთ აქ? ეს ძალიან რთული თემაა რა. ჯერ ერთი თვითონ ტესტებით გამოცდა, როგორც საკითხი არის გასარკვევი, იმიტომ რომ არის საკითხი, სადაც ტესტებით უნდა იყოს გამოცდა, არის საკითხი, სადაც ხუზულებით უნდა იყოს გამოცდა. ვერავითარ შემთხვევაში იმ ტესტებით, რომლებიც მე ვნახეთ, აი უნარჩვევებით, რაღაც წარმოუდგენელი უნარჩვევებით არ შეიძლება დაუშვათ ქართული ლიტერატურის საკითხებს ჩამოვაცილოთ ქართული ლიტერატურა და მარტო ქართული ლიტერატურის უნარჩვევები დავტოვოთ, ხო, უნდა იყოს ქართული ლიტერატურაც, ამაშიც უნდა იყოს შეკითხვა. ეს გამოცდები ვითომ იმის გამო იყო შემოღებული საატესტატო, რომ ბავშვები ამ გამოცდების გამო ისწავლიან ამის შიშითო, წავიდნენ ეს ბავშვები რეპეტიტორთან, რეპეტიტორებს მიუტანეს რაღაც სიმბოლური თეთრები. ეს გამოცდები ზუსტად ისევე ჩაფლავდა, როგორც ეროვნული გამოცდები, უბრალოდ სიტუაცია არის ისეთი, რომ მონიტორინგი არ არსებობს, ინფორმაცია სტატისტიკას თვითონ აყალბებენ. თვითონ თავის თავზე უნდათ თქვან, რომ ძალიან კარგები ვართ, ძალიან კარგი შედეგები გვაქვს, ახლა ამბავებმა სხვა რითქვიან, რომ მე მედილეგე ვიყავი, მოვედი აქ ამ სისტემაში და ვერც ეს სისტემები ვისწავლე და ფსიქოლოგიურად მედილეგე დავრჩი, ახლა მაგის თქმა შაშკინს რა თქმა უნდა ძალიან გაუჭირდება რა. საერთოდ ახლა არ იქნებოდა ადვილი რა, მხოლოდ მაღალი ზნეობის და ძალიან რელიგიურ ადამიანებს შეუძლიათ, რომ პირნათელი იყვნენ საკუთარ თავთანაც და საკუთარ მეგობრებთან და საკუთარ შრომის შედეგებთან რა. რაც შეეხება ეროვნულ გამოცდებს, ეს ეროვნული გამოცდები მთლიანად დაკეტილია, სტატისტიკა არ არსებობს ამისი, ის სტატისტიკა, რომელიც ჩვენ გვჭირდება, ანუ ვინ შევიდა დაუშვათ, ვის უნდა მოხვედრა კარგ ფაკულტეტზე და მოხვდა ცუდზე, ვის უნდა გაპროტესტება და რა ფორმით გააპროტესტა. არ არსებობს გაპროტესტების მექანიზმი, არ არსებობს მონიტორინგი, არ არსებობს ინფორმაცია არ გამოდის და ბოლოს თუ მიმართავს ვინმე სასამართლოს არ ყავს იმ კვალიფიკაციის სპეციალისტი, რომელიც შეძლებს გაარკვიოს, ქონდა თუ არა ამ ახალგაზრდას ნორმალური შედეგი და ესეთ ფონზე, როცა ისო განათლების სამინისტროს უნდა მიმართოს სასამართლომ და ისევ იმა უნდა დაწეროს დასკვნა, რომ ნიშანი დაწერილი იყო, კარგად ან დაწერილი იყო ცუდად, სრულიად უაზროა ეს ყველაფერი. სასაცილო ხდება. საქართველოს განათლების სისტემა უკაცრავად, საქართველოს განათლების სისტემა გადავიდა იზოლაციონისტურ პოლიტიკაზე, რაღაც საკუთარ თავში ჩაკეტილ თვითკმაყოფილ რაღაცად გადაიქცა. არ ვითარდება, არ მიდის წინ, არ სწავლობს ახალს არაფერს, არის საშინელი სტაგნაცია, არის გაყინული და ეს ასეთ არ რჩება სანამ ესენი იქნება. გაგიწევთ ოპონირებას, მე ვიცი რომ მოსწავლეს შეუძლია გაპროტესტება გამოცდების დასრულების შემდეგ თუ არ ვწდები, რამდენიმე დღის მანძილზე არის საგამოცდო ცენტრებში გახსნილი ესეთი ოთახი, სადაც შეუძლიათ მათ შეიტანონ განცხადება და გააპროტესტონ
მიღებული ქულა თუ შედეგი, რაც მათ არ აწყობთ და ვთქვათ არ არიან ამის კმაყოფილი. და მე მგონი ეს რამდენიმე წლის მანძილზე მოქმედებს უკვე. კი, მოქმედებს. მოდით მაშინ რახან მე და თქვენ ესე ამ თემაზე ვერ შევთანხმდით, მოშინ მე თავაზობთ ესეთ რაღაცას. დღეს მე არ ვლაპარაკობ ამაზე. თქვენ ხართ ჩემი ოპონენტი, თქვენ თვლით რომ ეს გაპროტესტების მექანიზმი კარგია, ეფექტურია, შედეგზე გამსვლელია. მე ვთვლი რომ არა. მოდით კიდევ ერთი გადაცემა მიუძღვნათ ამას, მე და თქვენ ერთად შევისწავლოთ ეს საკითხი და თქვენი ინფორმაციით მოდით მე ჩემით მოვალ და მე დავსვეთ და ვისაუბროთ. შესაძლოა რაღაცა ოპონენტიც იქნება, ასე ვთქვათ, უფრო მეტი ლავრების საშუალებაც იქნება და უფრო საინტერესო გადაცემაც. გასაგებია, ჩვენ აქ ერთმანეთში საუბარს თქვენი იმ სპეციალისტი არ ბრძანდებით რომ შეძლოთ ჩემი ოპონენტება. მე მირჩევნია პროფესიონალთან საუბარი ასაკი. ზარია ჩვენს ეთერში, დიახ, გისმენთ? ალო. დიახ. მოგესალმებით. გამარჯობა. ბატონო, ძალიან საინტერესო მოსაუბრე ბრძანდებით. იცით რა მაინტერესებს? მინდა კითხვა, რა ჩემი აზრი მაქვს, თქო უნდა ამ შესახებ, მაგრამ თქვენი აზრი საინტერესოა. აი ეს ეროვნულ გამოცდილებთან დაკავშირებით, ეს ხიდი ფაკულტეტის არჩევის უფლება რომ მისცეს ბავშვებს. ქემიკალების სტუდენტები არიან და პატარა ბიჭი ზოოლოგში მოეწყო ჩაიმუშავა და ზოოლოგიის სტუდენტად იქნება. მაგრამ აბსოლუტურად მეუღებელი ფაკულტეტია მაგისტრის და იძულებულია ბავშვი მაინც იაროს და მაინც რითომ ისწავლოს და ასეთი და ასეთი. და ეს რა სამსახურებოდა ეს გამაგებინა ეს ხიდი ფაკულტეტის არჩევა. არგებ და ისტორიითი ფაკულტეტი ყოფილიყო და ბავშვს საერთოდ ქონდა მისწრება იმ ფაკულტეტზე ჩაებარებინა და გამოვიდა პროფესიონალი იმის განხო ვისაც სწავლობდა და ფლისტავი. აი მიზანი მართლა ემსახურებოდა თუ არა ეს პროფესიონალიზმის დონე ამ ქვეყანაში უფრო და უფრო დაბლა გაწეულიყო. შეიძლება მიპასუხოთ. აბსოლუტურად გათანხმებით ქალბატონო. ჯობდა არ გაგვეთიშა. კარგი ხოლმე რაღა მნიშვნელობა აქვს. ჯერ ერთი რატო სწავლობს ბავშვი თქვა ახალგაზრდა მიუღებელ ფაკულტეტზე, ხო? კი ბატონო, ჩააბარა იურიდიულზე, ვერ მოხდა იურიდიულზე და უცებ გეუბნებია, რომ იცი რა, შენგან კარგი იურისტი არ გამოვა, მაგრამ გამოვა კარგი ეკონომისტი. ის რომ კარგი იურისტი ჩემგან არ გამოვა, გასაგებია, მაგრამ აი რატო გამოვა კარგი ეკონომისტი და უშუალოდ იმის მოთხოვნებს ვაკმაყოფილებ, ხო? ხო, ეს ხო არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ჩემგან კარგი ეკონომისტი გამოვიდეს და სურვილი არის აქ თავარი რა. სვაშოს აკაკი წერეთელი მახსენდება ბაშიაჩუკი მეთქი უკაცრავად აბუშახილის ალხელში ხვლით და მეორეში ქისით და ეუნება ეხლა მე შენ დაძლევ თავისუფალი არჩევანის უფლებას აირჩიე ხმალი ანკისა. ასე არის იმ ახალგაზრდის საქმეც რომელიც აბარებს. მას აქვს არჩევანი ბირჟასა ან მისთვის მიუღებელ ფაკულტეტს შორის. და ის ირჩევს ხალხია მისთვის მიუღებელ ფაკულტეტს, სადაც ის მას არც აინტერესებს ეს ფაკულტეტი, ვერასოდეს ვერაფერს ვერ ისწავლის, ასეთი ძალიან ბევრია. შესაბამისად ლექტორი ჩვენივრად ხვდება რომ ეს იმისთვის არ არის მისული რომ ისწავლოს და ჯერ ერთი ლექტორს აკრძალული აქვს სტუდენტთან ისეთი მუშაობა რომ რაღაცა შედეგზე გავიდეს მას ამისთვის თავს ახალს არავინ გადაუსვავს თუ მისი სტუდენტები ძლიერები იქნებიან შესაძლოა საერთოდ დაკარგოს სამსახური თავი ამ საქმისა იყო ის რომ ფსიქოლოგიურად ახალგაზრდას უნდა ეფიქრა რომ ვიდრე კიდე ერთი წელი დავრჩე გარეთ მოდი სადღაც გაუგებარ სიტუაციაში ვისწავლი და აი ამან განაპირობა ის რომ საპროტესტო ტალღა გადანაწილდა რაღაცა სხვა ფაკულტეტებზე და არავითარი პროტესტები შეძლებს დაგვარად ჩაიხშო მე სად გააპროტესტო არ იცი მე იმ პროტესტს მაინც არავითარი შედეგი არ მოყვება ძალიან ბევრი ფიქრობს ასე მე არ ვიცი რეალურად მოყვება თუ არ მოყვება მაგრამ საზოგადოებაში განწყობა ასეთია ასე რომ ქალბატონს ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისათვის, იმიტომ რომ არსი ამ თემისა იყო ეს, რომ საქართველოში სპეციალისტები არ იქნებიან, უნდა შემოვიდნენ გარედან. კი ბატონო, ეს ასეა. ჩვენ სპეციალისტებს არ ვუშვებთ, სპეციალისტები ეკონომიკურად მიმულები ვართ სხვა ქვეყნებზე, მათ შორის თურქეთზე, შემოდის ინდოელი, შემოყავს ინდოელი მუშა, რომელიც მე ქართველ მუშას ქირაობს, ვთქვათ, იმის მიათეთ ფასად, რაც რასაც თვითონ იღებს და ნელ-ნელა მივდივართ იქამდე, როცა ქართველები გადავიქცევით სხვა ტიპის ნაციად. ამას დავუმატოთ ის, რომ სკოლები დაიკეტა სოფლებში, დავუმატოთ ის, რომ მიწები საუკეთესო მიწები ისე უცხოელების ხელში გადავიდა, ეხლა უკვე ეს თემა ჩვენ გავხსნებით ჩვენი გადაცემის თემას. კარგით, რამის დამატება ხომ არ გნებავთ, რაზეც ვერ ვისაუბრეთ? და დიდი მადლობა გითხრათ და კარგი იქნებოდა თუ გავაგრძელებდით. აუცილებლად. ჩვენი გადაცემა დღეს ამით დასრულდა. მე შეგახსენებთ, რომ ჩემი გადაცემის სტუმარი იყო ბატონი დავით წიქარიშვილი, განათლების მუშაკთა თავისუფალი პროფესიული კავშირი ერთობის ერთ-ერთი ლიდერი. მე თორნიკე ჭერიძე ამ გადაცემის წამყვანი ვიყავი. გემშვიდობებით შემდეგ კვირამდე ობიექტივი აგრძელებს მაუწყებლობას. კარგად ვსანდებოდეთ.